მოგესალმობით, Samsung-ი ერთგული მომხმარებლების სიახლეებით განებივრებას არ წყვეტს. ჩვენ დღევანდელი პროდუქტი ახალი Android Tab Galaxy Tab Air 105 იქნება. ის წარმოადგენს გასული წლის A7-104-ის განახლებულ ვერსიას. ეს სერია როგორც smartphone-ებში, ისე ტაბებში დიდი პოპულარობით სარგებლობს, რადგან მოცემული სერიით Samsung-ი მომხმარებელს მძლავრ მონაცემებს შედარებით ხელმისაწვდომ ფასად სთავაზობს ზოგიერთი კონკრეტული მახასიათებლის დაზოგვის ხარჯზე. Galaxy Tab Air 105-ს Wi-Fi-თან ერთად სიმბარათის მხარდაჭერაც აქვს. შეუძლია 4G ქსელის მიღება და დარეკვაც კი. გარდა ამისა, მოცემულ მოდელს განახლებულია ოპერაციული სისტემა, დიზაინი და პროცესორი აქვს. ასევე რაც იშვიათია ამ საფასო კატეგორიის ტაბებში, სახის ამომცნობი სენსორი, რომელიც თითის ანაბეჭდის მაგივრობას წევს და კიდევ უფრო ზრდის თქვენი მოწყობილობის დაცულობას. ახალ მოდელს შეფუთვაში მოჰყვება USB Type-C სადენი, დამტენი და მოხმარების ინსტრუქცია. Airbus დიზაინი კლასიკური და ამავდროულად თანამედროვეა. მეტალის გლუვი ზედაპირი და თხელი 6.9 მმ-იანი კორპუსი, რომელიც უფრო კომფორტულს ხდის მის მოხმარებას. თავის ზომიდან და ფორმიდან გამომდინარე, იგი საკმაოდ კომპაქტურია და მარტივია სატარებლად. იწონის სულ რაღაც 500 გრამს. კორპუსს კუთხეში ყურსასმენების შესაერთებელი გვერდით კი სიმისა და მეხსიერების ბარათის სლოტი აქვს. ეკრანის ზომა, როგორც უკვე აღნიშნემ, 10.5 ინჩია. რეზოლუცია კი Full HD, რაც საშუალებას მოგცემთ დაგკვეთ საყვარელი ფილმებისა და სერიალების ყურებით. ახალი Galaxy Tab Air 105 მძლავრი პროცესორითაც გამოირჩევა. 8 ბირთვზე მომუშავე ჩიპსეტი Unisoc Tiger-ია. ოპერატიული მეხსიერება 4G და მეხსიერება კი 64 GB-ი შესაძლებელია მეხსიერების ბარათის დამატებაც. როგორც ამ ტაბის გეიმერი მომხმარებლები აღნიშნავენ, ის კარგად უმკლავდება ძალიან ძლიერ თამაშებსაც კი. Tab Air 105 ელემენტი, რომლის მოცულობაც 7040 მილიამპერია, საშუალებას მოგცემთ დაგკვეთ საყვარელი თამაშებით მთელი დღის განმავლობაში. Galaxy Tab Air-ის მთავარი კამერა 8, selfies კი 5 მეგაფიქსელია. Air-ის ვიდეო გადაღება Full HD ხარისხში 30 კადრი წამში შეუძლია, რაც ტაბისთვის ნორმალური მაჩვენებელია. კამერის ეს მონაცემი სრულიად საკმარისია ვიდეოზარებისა და ონლაინ შეხვედრების დროს. ასევე მნიშვნელოვანი მომენტების სწრაფად დასაფიქსირებლად. განახლებულია საუნდ სისტემაც. Airbus 4 სტერეო დინამიკი აქვს, რომელთა დახმარებითაც მომხმარებელს შეუძლია საყვარელი მუსიკის სრულიად ახალი, მაღალი და მკვეთრი სტერეო ჟღერადობით ისიამოვნოს. ტექნიკური მახასიათებლების შემდეგ იმ სიახლეების მიმოხილვაზე გადავალ, რასაც Samsung-ი პროგრამული ფუნქციების მხრივ გვთავაზობს. თუ კი ონლაინ კურსებს ესწრებით, ან სახლიდან მუშაობები წევთ, Tab Air 105-ს ახალი screen recording-ის ფუნქცია სწორედ თქვენთვისაა. ამერიდან შეძლებთ მშვიდად დაესწროთ ონლაინ კლასებს, შეხვედრებსა და ვორკშოპებს. Recording-ის მეშვეობით თქვენს მიერ ჩაწერილი მასალა ტაბში ინახება და ნებისმიერ დროს შეძლებთ მათთან დაბრუნებას. ხელახლა მოსმენასა და იმ მნიშვნელოვანი მონაკვეთების ჩანიშვნას, რომელიც გამოგრჩათ. თქვენს ტაბს ბავშვებიც იყენებენ, ან სულაც ბავშვებისთვის ყიდულობთ, Kids Home დაგეხმარებათ არჩიოთ თქვენი პატარებისთვის უსაფრთხო შემეცნებითი და სახალისო კონტენტი. განახლებული მშობლის კონტროლის ფუნქციის დახმარებით შეგიძლიათ გააკონტროლოთ, თუ რამდენხანს ატარებს ბავშვი ტაბთან, არჩიოთ სასურველი აპლიკაციები და ერთად დაგეგმოთ საინტერესო აქტივობები. Galaxy Tab Air 105 ერთდროულად რამდენიმე ფანჯრის გახსნის საშუალებასაც გვთავაზობს. თუ ერთად რამდენიმე საქმის კეთება გიყვართ, ეს ფუნქცია აუცილებლად გამოგადგებათ. Airbus-თან ერთად თქვენ შეძლებთ ტაბის ეკრანის შუაზე გაყოთ და ერთდროულად ორი სხვადასხვა ფანჯარა გახსნათ. დაარეგულიროთ, რომელ ფანჯარაზე გსურთ უფრო მეტი ფოკუსი. გარდა ამ ყველაფრისა, შეგიძლიათ გააზიაროთ კონტენტი აპლიკაციებს შორის და მარტივად დაალგოთ შეტყობინებები. იგივე notification-ები. Galaxy Tab Air 105-თან ერთად უფრო მეტი საქმის უფრო მარტივად გაკეთებაა შესაძლებელი. ახალი ტაბი ფუნქციების მხრივ იდეალურად ამორგებული იმ ადამიანებისთვის, ვინც ონლაინ მუშაობს და სწავლობს. ფაქტობრივად ყველასთვის. Samsung-ის აკაუნტის დახმარებით არასოდეს არ დაგავიწყდებათ რას აკეთებდით. ახალი ფუნქციების მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ Samsung-ის სხვადასხვა მოწყობილობები ერთმანეთს დაუკავშიროთ და განაახლოთ ინტერნეტში ძიება ან ნოუთები იმ მომენტიდან, საიდანაც მეორე მოწყობილობაზე გაჩერდით. ამ სიახლით საშუალება გაქვთ Air-ში დაკოპირებული ტექსტი პირდაპირ ჩასვათ ტელეფონში და პირიქით. გარდა ამისა, ყველა მოწყობილობა ნოუთბუქიდან და ყურსასმენებიდან დაწყებული Galaxy Watch-ით დამთავრებული, რაც დაკავშირებულია თქვენ Galaxy smartphone-თან, ავტომატურად დაუკავშირდება Galaxy Tab Air-ის Bluetooth სიას. Samsung-ის მოწყობილობებს პრიორიტეტების ჭკვიანურად დალაგებაც შეუძლიათ. თუ კი თქვენს smartphone-ში ზარი შემოვა, Galaxy Buds ავტომატურად გადაერთვება Tab Air-თან, რათა შეძლოთ ზარის პასუხი, ისე რომ არ დააპაუზოთ თქვენი საყვარელი მუსიკა
ან ფილმი. აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვა იმპაქტს და განსაკუთრებულად მთავარია, რომ ჩვენი Galaxy Tab Air-ვა მუდამ დაცული იქნება Samsung-ის Knox უსაფრთხოების სისტემით. სისტემა იცავს ჩვენს ტაბს ვირუსებისა და ჰაკერული შემოჭრისაგან. მრავალშრიანი თანამედროვე პლატფორმა მუდმივად ამოწმებს და იცავს ჩვენი მოწყობილობისა და ინფორმაციის უსაფრთხოებას. თუ კი ფიქრობთ, შეიძინოთ ახალი Android ტაბი დიდი ეკრანით, ოპტიმალური მონაცემებით და მისაღები ფასით, Galaxy Tab Air-ვა თქვენთვისაა. განახლებული ფუნქციებით იგი იდეალურია როგორც ზრდასრულების, ისე ბავშვებისთვისაც. მისი კომპაქტურობიდან გამომდინარე, იგი შეგიძლიათ ყველგან ატაროთ. Tab Air-ვა საშუალებას მოგცემთ კომფორტულად დაკავდეთ საქმით, ისე ამობნოთ მუსიკით, ფილმების ყურებით და საჭიროების შემთხვევაში მარტივად დააკავშიროთ ის სხვა მოწყობილობებთან. უფრო დეტალური ინფორმაციის, ფასებისა და ხელმისაწვდომი ფერების სანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ სმარტფონების მსგავსად ალტაში Samsung-ის ტაბებით შეგიძლიათ შეიძინოთ ოფიციალური ჰოლოგრამითა და შესაბამისად ოფიციალური გარანტიით. მომავალ შეხვედრამდე. დროებით.